თუ შენზე სწორად ვიტყვით, 10-დან ერთ რამეს მაინც, ოღონდ ამჯერად ძალიან კონკრეტულ რამეს წააგე. პირველი, თუ ამ წამს მარცხენა ხელზე გიკეთია ტყავის სამაჯურიანი საათი, ეგრევე მოკვდი. თუ გყავს ძმა, რომელსაც ჰქვია გიორგი, წააგე. თუ შენი დაბადების დღე არის 16 დეკემბერს, სამწუხაროდ გავარდი. თუ შენი სკოლის დამრიგებელს ერქვა ან ჰქვია ლია, წააგე. თუ უკვე წააგე, შეგიძლია დაალაიქო და გასოცხლები. თუ ტელეფონის პასკოდი გაქვს ნოლები, წააგე. დააჭირე კომენტარების ღილაკს დიდხანს, ამოვარდება 4 ემოჯი, აირჩიე ერთ-ერთი. დააჭირე. აირჩიე, დააჭირე. თუ აირჩიე ეს ემოჯი, წააგე. თუ შენი მისამართი არის რომელიმე ქუჩის ან გამზირის 14 ნომერი, მოკვდი. თუ შენი ოჯახის რომელიმე წევრს ჰქვია თამაზი ან თაზო, წააგე. თუ ეხლა გაცვია კლეჩატი, ანუ ნუ კუბოკრული ტრუსიკი, წააგე. და ბოლოს, თუ დღეს ჭამე ორმაგი ჩიზბურგერი, წააგე. თუ წააგე, დაწერე რაზე წააგე. თუ არა და დაწერე რომ მოიგე, მაგრამ რაღაც არ ამგონია.